ხენახევრის წინ თბილისში მომხდარმა მიწის რომ ისანი სამგორის რაიონის გერძოთ გუდარეხის ქუჩაზე მცხოვრებ მრავალშვილიან ოჯახს პრობლემები შეუქმნა. მათი სახლი ავარიულია, არ აქვს საძირკველი და შეიძლება ყოველ წამს ჩამოინგრეს. ის კედლები, რომელშიც მრავალშვილიანი ოჯახი ცხოვრობს, შუაზეა გაყოფილი და ყოველ დღე აგრძელებს ნგრევას. ოჯახმა რამოდენიმე ჯერ მიმართა გამგეობას და მერიას, თუმცა მათგან პასუხი დღემდე არ მიუღიათ. მიწის თვისგან როდესაც დაზიანდა, მიუმართე გამგეობას. მოვიდნენ გამგეობიდან ხალხი, ნახეს და დამიმოწმეს, რომ სავალალო მდგომარეობაო, ძალიან ავარიული მდგომარეობაო და აქ ცხოვრებაც საშინელებაო. მერიამ კი გითხრა, რომ განცხადების თაობაზე, რომ მიმართეთ გამგეობასო. და ასე უკვე ჩვენი სახლი უკვე მიდის ნელა-ნელა და შესაძლებელია, რომ ადამიანები არიან, ბავშვები არიან და დაიღუპნონ, ბედურება მოხდეს და სხვერპლი მოხდეს ადამიანებისა. შესაძლებელია ამ სახლიდან ბავშვები ვეღარ გამოვიყვანოთ, ღრებიც კი ღმერთმა დაიფაროს.